მოგესალმებით მეგობარნო, შემდეგ კითხვა რომელიც უნდა შემოვიდა არის აი ასეთი. როგორ უნდა ვაწარმოოთ ზმნები ქაჯა მოკჭა, ეს ხომ ნიშნავს წავიდეთ უჭამოთ. ოკეი, იდეაში ეს არის ორი ფორმა, ჯა არის არაფორმალური, უფში და არის ფორმალური. ჯას დამატება ან უფში დას დამატება ნიშნავს მოდი გავაკეთოთ რაღაც, ანუ შეთავაზების ფორმა არის. პირველი რაც უნდა ვიცოდეთ, თუ სიტყვა მთავრდება, მოდი ეს პატარაცი დავწერ, ხმოვანზე, მაშინ ემატება ბ, ში და თუ მთავრდება თანხმოვანზე, მაშინ ემატება უფში და მეორე არის არა, ეს არის ფორმალური. და არაფორმალური, არაფორმალური არის, აქ მნიშვნელობა არ აქვს, ხმოვანია თუ თანხმოვანია, ზმნას პირდაპირ ემატება ჯა. და ეს ნიშნავს ინგლისურად როგორც არის let's verb. მოდი გავაკეთოთ რაიმე მოქმედება. ჩვენ ვიცით რომ კორეულში ვიყენებთ ზმნის ფუძეს ან ძირითად ფორმებს. ამ შემთხვევაში უფში და ან ჯა ფორმა უნდა დაემატოს ზმნის ფუძეს. რას გულისმოფ ახლა ვიკეთებით? ჰა? რატო არ იშლება? აუ რა დებილი ვა. Whiteboard-ის არ არის ეს, ჩვეულებრივი მარკერია, ვაიმე. მოიცადე. ეს რა ჩავედიე? ხო წაიშალე და მე აღარ ვიზამ. კარგი, მეორე მხარეს გამოვიყენოთ. ვაი დედიკო, მეგობარნო, ჩემი ეს სიტუაცია იყოს თქვენთვის გაკვეთილის. ესეთი რამე არ ჩაიდინოთ. ესეთი რამე არ ჩაიდინოთ, კაი გავაგზავნოთ. Cart full. ვაიმე, ყველაფერი ახლა რატო დაემართა? Cart full. ეხლავე გაგათავისუფლებ. როგორც უკვე ვიცით და თუ არ იცით შეგახსენებთ, რომ ეს არის ლექსიკონური ფორმები და აი ეს დააები შეიძლება საერთოდ დავაიგნოროთ, ანუ არ გვჭირდება, როგორც ეს ლექსიკონური ფორმა არის. და დას რომ ჩამოვაცლი, რასაც რჩება, ეს არის ზმნის ფუძე. ამიტომ უფში და ჯა ფორმები ემატება ზმნის ფუძეს. პირველი ჰა, მოდი ჯერ გავაკეთოთ უფში და ფორმები და მე გავაკეთოთ ჯა ფორმები. ჯა ფორმები ან უფში და ფორმები. პირველი ჰა და ნახე. ჰა და რადგან დამთავრდა ხმოვანზე. ჰა ჰა გავაკეთო. ჰა ამ ფორმაში ემატება ბ ქვემოთ ში და ჰაფში და მოდი გავაკეთოთ ჰა და არის კეთება და მეორე ფორმაში ჰა ჯა ჯას შემთხვევაში როგორც ვთქვით მნიშვნელობა არ აქვს ხმოვანზე თავდადებით თან ხმოვანზე პირდაპირ ჯა ემატება ჰაფში და ჰა ჯა ორივე არის მოდი გავაკეთოთ შემდეგი მოკდა პირველი უფში და ფორმაში ან თავაზიან ფორმაში რადგან თან ხმოვანზე დამთავრდა მე უნდა დავუმატო უფში და და აქ მეორე ფორმაში ჯა არ აქვს მნიშვნელობა რაზე მთავრდება პირდაპირ ემატება ჯა. ანუ მო ეს მე ინგი მოიპარავს ამ გ შეერატობას და იქნება მოგფში და მოგფში და ან მოგჯა მოგჯა. ოკეი? ხადა აქაც ხმოვანზე დამთავრდა ამიტომ ბ წავაქვეშ. კაფში და კაფში და ხადა ხაჯა. ორივე არის მოდი წავიდეთ. მოდი ხა გავაკეთოთ რამდენიმე მაგალითი. კაჩი კონგბუჰა. კონგბუჰა და არის სწავლა. ან უნდა გავაკეთოთ კონგბუჰა ში და ან კონგბუჰაჯა. კონგბუჰა ში და კონგბუჰაჯა. ერთად ვიმეცადინოთ. შემდეგი იონქვარულ ფოდა. ფოდა არის ყურება. აქაც ხმოვანზე დამთავრდა ყველა ხმოვანზე მაგ. ბ ში და ან ბოჯა. იონქვარულ ბოჯა. ოღონდ ნახე ჯა რადგან არაფორმალურია, მე რ შეგიძლიათ საერთოდ აღარ გამოიყენოთ. იმიტომ რომ არაფორმალური საუბრის დროს ეს ნაწილაკები შეგიძლიათ საერთოდ დააიგნოროთ. ანუ იონქვარულ ბოფში და ან იონქვა ბოჯა. იონქვა ბოჯა. ოკეი? შემდეგი მაშინენ გოსლ გოსმ აქ უნდა იყოს. გოსლ სადა ყიდვა. საფ ში და ან საჯა. გემრიელი რაღაცები ვიყიდოთ. ანუ მოდი ერთად ვიმეცადინოთ, მოდი ერთად ვუყუროთ, მოდი ფილმს ვუყუროთ და მოდი გემრიელი რამეები ვიყიდოთ. ოკეი, მეგობარნო. სულ ეს იყო ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი.
იმედრობ გაიგეთ, მსგავსი კითხვები, პრობლემატური საკითხები, რაზეც სურთონ ვიდეო გადავიღოთ, შეგიძლიათ მოგწეროთ კომენტარებში ან სიზმარას კორეულის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. მოგეთ ყველას ვკითხულობთ, ყველას ვიხარისწინებთ და შემდეგ ვიდეოებშიც რაღაც თქმა უნდა გავიხარისწინებთ. და იმედია, რომ შემდეგი გაკვეთილისთვის დაფა მექნება. რამენერეთ უნდა ამოუხიხო ხა ის.